ჩავალაგე ჩანთა. ჩანთა ჩავალაგე. ვაი მე რა ხდება ოთახში? ხან შუა შეიძლებაოთ. და ჩემ შემოვა. მე ბაჩვენო სრულად ხო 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 თქვი რა ჩაგავა. ჩემი ლაგე ხა არ მინდა მე ჩასვა და მე არ გუჩევი და შენ ჩავალაგე თუ მინდა ჩასვა. ჩვენ არ ჩევა. აჰა. აწე. ჩვენ არ ჩევა. ვესტომჩები. ბაკა. ჩავდიორ ბეთანიდან თბილისში, იმიტომ რომ საკმაოდ აცივდა აქ და ნუ აი სიცივე არ შემიძლია. ან ვიზარება ეხა აი განსაკუთრებულად ამ საკიდის დალაგება. საკიდი ხონა დავშალო და წავიდა თბილისში, იმიტომ იქ დამჭირდა. ცოტა ძალიან დებილი ვარ, ვშლი. ამოვატრიალე და დავატრიალე ყველაფერი ვქენი, ისე ზემოთ ავწე დავწე, მაგრამ ვერ დავშალე. სად მიდიხარ ხო? გთხო, ერთი მაგოს. სად? პარკში მოდივარ. ბოლო ჯერ რატომ მომწეს არ მომხო? ან ზამთარში? ზამთარში არ მომიყვან. კაი, ცუდა დედაბარ ხალხო. ზემოდან უმე რამ გაგო დაბალ და მაგის გამოჩერდა მომყვან. აი ხო ესე ვაჭრო ბავშვს და ოდესმე თუ ჩავალ თბილისში, მე მეორეს მოშივდება, მე სამეს, მე ოთხეს, მე ხუთეს. ნუ უჭრე სულ შვილო. ხო. ჩაი ხუტე დანიანე, ჩაი ხუტე. მოდი ჩაგხუტვადე მოდი. მაგრამ მე რა საყვარელი ხარ? ბავშვმა მანქანაში ჩამიტოვა გასაღები და დაჯდა ანუ აკუმულატორი. და ვიღარ ჩავდივარ. შემოვძვერი ახლა მანქანაში და უნდა მოვძებნო აი ეს დასაქოქები რო არის. პერემიჩებს ეძახიან მე მგონი და ვერ ხსნი საბარგოს, იმიტომ ჩაკეტილია და იქნებ აქეთა რამენერ გავხსნა, მაგრამ აშკარად არ გამომდის. ჩავანათე, მაგრამ აქ აშკარად არაფერი არ არის. ხოლოდ ნახატები. მოვიდა ჩემი დამხმარე ძალა. აი კოკა! იუჰუ! ხოია სავითარი. სამძიმე. იდე кай ვარჯი შოპტორ. მიდი. ყოჩაღდედა, ყოჩაღ. შენ დალაგებული და ჩალაგებულია, ყოჩაღ. აფარია, რომ ეს ყველაფერი წავიღო უსაფრთხო და დავზიუნდა. არა ტევა და რომ გავუშვათ ეზოში, რომ გავუშვათ. და ვიცი არ გინდა შენ ეზოში ცხოვრა თავისუფლად. ძალიან არ უყვარს მგზავრობა, ანუ გულიერევა ხოლმე სამწუხაროდ და ანუ აი ძლივს ვატარებთ რა. ჩემი გამხმარი ფუნჯები, აი ხავდო. ის ისუფთავ ისადგურებს, როცა მე არ ვარ სადღაც ლოკაციაზე. ესეც აქ ჩავდო. მოვედი მოკლედ ხალხო და ეხლა უნდა ამოვალოგო ყველაფერი. დავამთავრე ჩემი დღე. ჩემი გოგონა არის იუბილარი და მივლაცოთ ყველამ ერთად ნიკას. გილაცა. გილაცა. მადლობა.